მე ვერ ვნახე ვენახი რამს ეჭამა ვენახი. ხი მე ვერ ვნახე ვენახი ხი რამს ეჭამა ვენახი. მოდი ვნახოთ თხა. მე ვერ ვნახე თხა ხა მგელმა ჭამა თხა. მოდი ვნახოთ მგელი. თოფმა ჭამა მგელი. მგელმა თხა ხა თოფმა მგელი. თოფმა მგელი. მგელმა თხა თხა ვენახი შეჭამა. მოდი ვნახოთ თოფი. რამ შეჭამა თოფი? მე ვერ ვნახე თოფი. ჟანგმა ჭამა თოფი. მე ვერ ვნახე თოფი. ჟანგმა ჭამა თოფი. ჟანგმა თოფი თოფმა მგელი მგელმა თხა თხა ვენახი შეჭამა. მე ვერ ვნახე ჟანგი. მიწამ ჭამა ჟანგი. მოდი ვნახოთ მიწა. რამ შეჭამა მიწა? მე ვერ ვნახე მიწა. თაგვმა ჭამა მიწა. თაგვმა მგელი არა თაგვმა მიწა მიწამ ჟანგი ჟანგმა თოფი თოფმა მგელი თოფმა მგელმა თხა თხა ვენახი შეჭამა. მოდი ვნახოთ თაგვი. რამ შეჭამა თაგვი? მე ვერ ვნახე თაგვი. კატამ ჭამა თაგვი. ყოჩაღ მამიკო. მორჩი? ყოჩაღ ჩემო სიყვარულო. ძალიან მაგარი ბიჭი ხარ. ნახე რამხელა საოცრად დიდი ლექსი. საოცარია ელისე, მამა. წიგნზე პირადი. მთლიანად გისწავლია მამიკო, მთელი ლექსი. წიგნია. ძალიან დიდი წიგნია. შენ ესე თუ გააგრძელე მამა. წიგნია, შეგვახედა. შენ ესე თუ განაგრძე მამა. რა ქვია? თხა და ვენა. შენ თუ ესე განაგრძე, მომავალში შეიძლება ვეფხისტყაოსანიც ზეპირად ისწავლო მამიკო. კი, შენც რა თქმა უნდა. ხო და ის არის რა ქვია. იცი მამიკო, მე რო უნივერსიტეტში ვსწავლობდი, იქ ჩემთან უნივერსიტეტში ერთმა ლექტორმა ბიბლია იცოდა ზეპირად მამიკო მთლიანად. ანუ შეუძლებელი არაფერია, მიხვდი? თუ მოინდომებ, ყველაფერი შეგიძლია იცოდე მამიკო. ხვდები? და მე ვამაყობ შენით, რომ ესეთი მაგარი ბიჭი ხარ, რომ 4 წლის ასაკში ამხელა წიგნი ისწავლე ზეპირად. კითხვით ისწავლა, ხო, ძალიან მაგარი ბიჭია. მამას გენიოსია. მეყვარხარ ელისე ყოჩაღ მამა..